ჩვენ გვაქვს შესაძლებლობა, რომ ჩავატაროთ მარტივი ანალიზი, ამას ქვია სკრინინგული ანალიზი, როდესაც აი მარტივი თიჩი ჩხვლეტით შეიძლება დადგენა იმისი, რომ ეს ინფექცია არის თუ არ არის. ვადასტურებ მეც, რა თქმა უნდა, რომ აღმოჩენის შემთხვევაში არავითარი საფრთხე არ ემუქრება თქვენს საკუთარ კარიერას. იმიტომ რომ ეს დაავადება იქონება. ჩვენ ამოცანაა, რომ თუ კი სადღაც პრობლემა არის, ეს პრობლემა არ მოქმედებს. და არა ის, რომ ვიღმე სამის გამო პრობლემა შეიძლება. ამიტომ მე პირადად ყველას გთხოვთ, რომ თქვენც და თქვენს მეგობრებსაც, სხვა საკუთარ მოსამსახურეებსაც უჩიოთ, რომ სკრინინგი გაიკეთონ, რათა უნდა ვატაროთ დაავადება, როგორც შეიძლება, რომ მარტივად განიკურნოს. ქვეყანაში მასიური პროგრამა მიმდინარეობს ცჰეპატიტის ელიმინაციის, ანუ ცჰეპატიტის დამარცხების, ქართულად რო ვთქვათ, ეს არ არის მხოლოდ კურნალობის პროგრამა, ეს არის ქვეყანაში ცჰეპატიტის დამარცხების პროგრამა, იმისაც რომ საერთოდ არც ერთ ადამიანს ჩვენს ქვეყანაში ეს პრობლემა აღარ ქონდეს. ბუნებრივია, რომ ჯარი საზოგადოების ნაწილია და ჩვენი სურვილიც იყო, ჯანდაცვის სამინისტროს ინიციატივა იყო, რომ დაგვეწყო რაც შეიძლება სწრაფად ერთ-ერთ პირველ ეტაპზე ჯარში სკრინინგი, აქ მეოთხე ქვეითი ბრიგადით დავიწყეთ ჩვენ ეს პროცესი, მაგრამ მთელს შეარაღებულ ძალებზე გადავა. დღეს ჯანდაცვის სამინისტრო მოგცა პირობა, რომ ჩვენს ექიმებს გაატარებენ ტრენინგებს იმისათვის, რომ პროცედურა უფრო სწრაფად წავიდეს და ყოველჯერზე არ დაგვჭირდეს ჯანდაცვის სამინისტროდან გამოძახება ექიმების, ისე რომ ქართულ სამხედროებს ვიმართავ, რომ მომავალ წელს აბსოლუტურად ყველასთან მივა ეს სიკეთე. მე დიდი იმედი მაქვს, რომ ქართულ ჯარში არ აღმოჩნდება და ჩვენ ჯარისკაცები ჯანმრთელები არიან, მაგრამ არც არ არის პრობლემა, ვინაიდან ეს სენი აღარ არის დაუმარცხებელი და მისი მკურნალობა საქართველოში დღეს სრულად შესაძლებელია. პროექტი, რომელიც დაიწყო მიმდინარე წლის აპრილში, მართლაც გამოკვეთილად წარმატებულად მიმდინარეობს, უკვე 6000-ზე მეტი ადამიანი იყო ჩართული და არის ჩართული მკურნალობაში და გარდა ამისა 15000 ადამიანზე მეტმა გაიარა ეგრეთ წოდებული სკრინინგი, ანუ მარტივი ანალიზი, რომელიც აჩვენებს კი არა პასუხს დაზუსტების გარეშე. იმისათვის, რომ პროექტი შემდგომში წარმატებულად გაგრძელდეს და ამისი ყველა წინაპირობა არსებობს, აუცილებელია, რომ მაქსიმალური რაოდენობა საქართველოს მოსახლეობის, მოქალაქეების იყოს შემოწმებული ამ დაავადების არსებობაზე. მე მადლობას ვუხდი თავდაცვის სამინისტროს, რომელმაც მზადყოფნა გამოხატა იმისათვის, რომ ჩართულიყო ამ მართლაც უნივერსალურ პროექტში და დღეს სწორედ დაიწყო სამხედრო მოსამსახურეებში ჰეპატიტის სკრინინგი. მე ვფიქრობ, რომ ეს უნივერსალური მხარდაჭერა არის და მადლობას ვუხდი თავდაცვის სამინისტროს. თითეული ჯარისკაცის ჯანმრთელობა მე ჩვენთვის ძალიან დიდ მნიშვნელობას წარმოადგენს და კერძოდ მინდა ვთქვა, რომ ისეთი დაავადება, როგორც ცჰეპატიტია და ვიცით როგორ არის გავრცელებული საქართველოში, კარგი იქნება თუ ამას შეიარაღებული ძალების პირადი შემადგენლობაც გაივლის ამ სკრინინგებს და შესაბამისად ვისაც დაჭირდება შემდგომში მკურნალობასაც.